Ამჯოთებში ცენტრპოინტის საქმის განხილვა თბილისის საქალაქო სასამართლოში მიმდინარეობს რუსუდან კერვალიშვილს, მაია რჩეულიშვილსა და ივანე ცაგურიას ბრალი წარედგინებათ. დეტალებით ჩემი კოლეგა ნუცა აბაშიძე ისაუბრებს პირდაპირ ეთერში. ნუცა, რა სითხოს კონკრეტულად პროკურატურა? Прокуратура Русудан Кервалишвилისთვის და მაიარ ჩეულიშვილისთვის აღკვეთის ღონისძიების სახით თითოეულზე 1 მილიონი ლარის ოდენობით გირაოს შუამდგომლობას დააყენებს, ხოლო გავრცელებული ინფორმაციით პროკურატურა ივანე ცაგურიას წინასწარ პატიმრობაში დატოვებას მოითხოვს. როგორც პროცესის დაწყებამდე ადვოკატებმა ჩვენთან საუბრისას განაცხადეს, დაცვის მხარე არ დაეთანხმება პროკურატურის შუამდგომლობას. რუსუდან კერვალიშვილისა და მაიარ ჩეულიშვილის ადვოკატი აცხადებს, რომ მათ უბრალოდ არ გააჩნიათ მსგავსი ოდენობის თანხა, ხოლო რაც შეეხება ივანე ცაგურიას ადვოკატს, ის აცხადებს, რომ დაცვის მხარე პროცესზე 15000 ლარის ოდენობით გირაოს მოითხოვს. ჩვენ მოვიწყოთ, როგორც ჩვენ მოვიდა ინფორმაცია, როგორც მომითხრა, რომ მილიონ ლარზე არის ლაპარაკი თითოეულზე რუსუდანზე და მაიაზეს პროკურატურის მოთხოვნით. ეს მილიონი, 2 მილიონი მიწმედეს რო არსებობდეს, დავალენებების დიდი ნაწილი ჩახურული იქნებოდა. ცხადია, ეს ფული არ არსებობს. ესე იგი, რუსუდანს საერთოდ არაფერი არ აქვს. მაიას აქვს ქონება მასზე განპირობებული ბათუმის თეთრმაგნოლიაში, ეზოს ფართები ეგრეთ წოდებული. მას შეუძლია იქ 2 მილიონისაც არის და მეტიცაც არის. დაახლოებით 5000 მეტრი, აქედან 1000 მეტრი გაცემული 4000 მეტრი. 4000 მეტრი არის 4 მილიონი დოლარის ქონება. შეუძლია მთლიანად, მაგრამ ეს განკუთვნილი აქვს მაიას თავისი ფართები ჩახურას ყალდებულებები უჭერაზად ინვესტთან. არა ადეკვატური ამ სიტუაციაში ას თანხის მოთხოვნა, მით უმეტეს თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ მას ამისი საშუალება ფიზიკურად არც უძრავი ქონები და არც ნამდვილი ფულით არ გააჩნია და ფაქტიურად სასამართლომ თუ ეს დააკმაყოფილა, პატიმრობის ტოლფასი იქნება. სამოქალაქო, ჩემი აზრით, სამოქალაქო განხილვის და დავის საგანი აღნებული იქნა კრიმინალურ ბრალდებას. საერთოდ მე ვფიქრობდი, ეს მის კატეგორიის დავაა და დაზარალებულების ინტერესების გათვალისწინებითაც ვფიქრობ, რომ აქ ვინმეს პატიმრობა თუნდაც კერვალიშვილის, ჩეულიშვილის და მათ შორის ცაგურიასიც არაფრის მომტანი არ იქნება. აღნიშნულ საქმეში ბრალდებულებს თავდებში უდგებიან ზურაბ ტყემალაძე, გოგი თოფაძე და სოსო ჯაჭვლიანი. როგორც გოგი თოფაძემ ჩვენთან საუბრისას განაცხადა, რა თქმა უნდა, არავინ მალავს დამნაშავეების ბრალეულობას, თუმცა ამ კონკრეტულ შემთხვევაში პრიორიტეტული უნდა იყოს დაზარალებულების დაკმაყოფილება და არა ბრალდებულების დაკავება. ქალბატონების დაპატიმრება არაფერს არ მისცემს და აბოვიდნენ, იყვნენ გარეთ და უშველონენ ხალხს. საკმაოდ სერიოზული აქტივები აქვთ მათ. რაღაც დაამთარონ ის სახლები, მე როგორც ვიცი 6000-მდე ადამიანია დასარალებული მაგ შემთხვევაში. იმედი აქვს, რომ სასამართლო გაიზიარებს თუნდაც იმ დეპუტატების ხელმოწერებს, რომელიც ჩვენ კი არის, მაიას და რუსუდანს კი არის. ეს მრეწველთა ჯგუფია დეპუტატების, რომელიც ჩვენ რა თქმა უნდა, დამფუძნებლების მიმართ გატარებული მკაცრი ღონისძიება და მკაცრი ღონისძიება 2 მილიონი ლარი იყო საიდან, რომ კომპანიის აქტივებიდან უნდა დაიხუროს. ეს დაანგრევს კომპანიას, შეიძლება გაკოტრება გამოიწვიოს და შესაბამისად დარჩება ხალხი დაზარალებულები, ვერ შეუძლოთ ვალდებულებს. უდიდესი მადლობელი ვარ, იცით, ჩემთვის იმდენად სასიამოვნო ფაქტია, რომ არც მოგალოდეთ. სასამართლო პროცესზე იმყოფებიან დაზარალებულებიც, ჩვენ შევძელით მათ ნაწილთან გასაუბრება. ისინი აცხადებენ, რომ მათთვის მნიშვნელოვანია მათი დაკმაყოფილება და არა კერვალიშვილისა და მაიარ ჩეულიშვილის დაპატიმრება. ჩვენი მიზანი არ არის დამფუძნებლების დაპატიმრება, ჩვენ მოვითხოვთ, შემუშავდეს რეაბილიტაციის გეგმა, მიეცეთ ვადები, რომ დაასრულონ დაწყებული მშენებლობა და დაგვირეგისტრირონ ჩვენი ქონება 2006 წლის, ანუ პირველადი ხელშეკრულებებით. რუსუდან კერვალიშვილსა და მაიარ ჩეულიშვილს ბრალად თაღლითობა და დიდი ოდენობით თანხის გაფლანგვა ედებათ, რაც თავისუფლების აღკვეთას 11 წლამდე ითვალისწინებს. ხოლო რაც შეეხება ივანე ცაგურიას, მას ამ დრომდე ბრალად ედებოდა თაღლითობაში მონაწილეობა და დიდი ოდენობით თანხის გაფლანგვა, თუმცა სასამართლო პროცესის დაწყებამდე 1 საათით ადრე ცაგურიას ბრალი დაუმძიმდა, მას დაემატა კრედიტორებისთვის ქონების გადამალვის მუხლი. რუსუდან კერვალიშვილი გუშინ პროკურატურამ დაკითხა, ის გვიან ღამემდე 8 საათის განმავლობაში იკითხებოდა. დიდი მადლობა ცენტრპოინტის საქმის დეტალებზე ნუცა აბაშიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.